მეორე ჯერ მითხარით პოლიციიდან. რასთან დაკავშირებით? Da, rii, ce se habari, mit harit, anu rovicot, e cam mat cuopt, da, vin meu. Hoda, mit harit. Rii, ce se hab, rii, ce se habari. Anu, ești tami? Obzandit? Mita Adria, pentru de bulis, zadnicili, urmul de trame, ce mi-a pe bloc, bine. Ara, mai mai interesează, rad om, hart, măsule, birah. Harit, rad om, mi s-a mai tuit, rad om, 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 concretulat, kimi tu mi-ai dat concretul adevărat interesează. Cutmele s-a cuvenit să urcăm la gamuții pentru că dar e bine interesul de gamuții de sătul în curând se va povesti bismizit felicit să călăcuți să amartăm să gamuții de sătul să arătăm scutomis colegii să facă golul. Anu Irakli n-a procurăm Irakli m-a nari man mai este itcho a nebart fiz gat se va rata chatar de scrieba chleca. Iosef Gogashvili s-a scorebeli să clits debari aca da aca. Este de plus caro. Ara ara ara. Ei bine uramal mi s-a mărit. Ah, nu. Ei bine uramal mi s-a mărit. Ar trebui să ne uităm la ce se întâmplă.
მოიყვარა. ჩვენ რა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის არა პრობლემა. ხო, ვინც ხარ? ლილუაშვილი არ ხო? უბრალოდ ვინც არ არის? ხო, ამ ძალიან ჭკვიანი რო ეთყობა, იმიტომ რომ არ ითვალისწინებს არაფერს. რა მიგაკვირნებით ესე მითხარით? არა, კითხვებზე გამიცით პასუხი მაშინ. არ არის ჩემი კითხვა, ჩემს მიერ დასასმელი კითხვა. ანუ ერთი სტრუქტურის თანამშრომლები არ ხართ თუ საერთო ინფორმაცია? არა, არა კომპეტენტული, არასწორ კითხვას მისვამთ მე. ჩემი მისაკითხი, კითხო ჩემი მისაბარი და არ არის. კითხვას გისურთ, რასაც შეიძლება აქ დაგხვედროთ 10 წლის ბავშვი. კიდე ერთხელ გეუბნებით, რაც არის, ის არის. მოგზანდით იბადო რა შემოვა. ისა, არ არის საჭირო გული შემოსვლა. რომ რაიმე ვიზები არ კონდეს. ძალიან კარგი. აი მოთავსეთ ერთ ადგილას. ოქვი ამას ხო გაიცანით? ან თქვენ მიგაქვთ ხა იოსებ გოგაშვილის ნივთი და არა ჩემი. იოსებ გოგაშვილის ნივთი. არა ჩემი ნივთი. დიახ, თქვენი ნივთები რა თქმა უნდა. არა ჩემი ჟაკეტი, არა ტელეფონი. არაფერს შევიხებით თქვენ. თქვენი კურთკა და ჟაკეტი და რა შეგვიძლია? რა შეგვიძლია? აი ვიდეო ჩერთე. მოდით ესე ვქრათ. არი თუ არა აქ ამ ვინაში დღეს ამ წუთას ელექტრონული მოწყობილის რასაც ქვია აი ფოტო ნოუთბუქი ნოუთბუქი დღეს გასაგებია ესე კომპიუტერი აი სტაციონარი კომპიუტერი არა გავთ ხო დიახ თქვენი ნოუთბუქია ჩემი ნოუთბუქი პირადი თქვენი ნოუთბუქია ფილმებს უყურებ ხომ იმაში რაღაც ჩემი საქმე სხვისი ნივთი აი მამათქვენის კუთვნილი ნივთი არის რამე აქ ჩემი ინფორმაციით აქ მამაჩემის კუთვნილი ლეპტოპი არ არის კარგით არც ვთქვათ აი ეს მაქსვარობის ისინი რომ არის დისკი ან რაიმე თქვენია მხოლოდ ყველაფერიაც არის აქ მეხსიერების დისკი საერთოდ არ მაქვს წამოღებული და ჩემი ინფორმაციით არც სხვა ოჯახის წევრის მეხსიერების დისკები არ არის ჩემი ინფორმაციით ამ ბინაში თქვენი თქვით მხოლოდ და მხოლოდ თქვენი ნოუთბუქია მეტი არაფერი არ არის კი ჩემი ინფორმაციით აი ხედავთ საწოლზედებ ჩემი ლეპტოპია ჩემი ინფორმაცია რაც ქვია ვერ გავიგე ან კი მე რა ინფორმაციასაც ვცხობ სხვა არაფერი არ არის გავიგე ხო მე კითხე და გეუბნები ხო არაფერი სხვა ნივთი არ არის ამ გაჩენებასთან რამე ხوار გაინტერესებათ ამ გაჩენებასთან მოდით რა გადავიდეთ უგადაგავ ხო ხო ფოსი ხარ კარგი აი ამასთან რაიმე კითხვა თუ გაქვთ? რაც გაიცით? არ გამიცით ბატონო გაიცით. რა უნდა გაგეცით? თქვენ სხვა კითხვა გიჩნდით. შემახედეთ რა. ეს მისაბარი ხო გაჩვენეთ? კი, მაგრამ არ შეიძლება რომ თქვენ რომ მიდიხართ თქვენ სამსახურებო საქმიანობას ასრულებთ ერთი წამი. მომისმინეთ. არა, მოგისმინეთ მე. მეხება. ამოიწყდება, ცუდი მეხსიერება, მაგრამ პრობლემა. არ გამოჩვენდი ლამდე ვისაუბრეთ. უნდა გითხრათ, ხო მაგრამ საქმეს თუ მოითხოვთ, დილამდე კი არა ორი დღე უნდა ვიყოთ აქ, ხო? ანუ მე გითხარით რომ ანახეთ მეთქი მისამართები თქო და ის კითხვა და ისე რომ მომისმინეთ. დახურულია შეხვალ თუ არა? მე თქვენ გაჩვენეთ მისამართი რომელზეც მოვედი და ვიყოთ დიახ. თქვენ დაინახეთ დარწმუნდი რომ გიმისამართია? სწორად მოვედი? კი, სწორად. გასაგები. ეხლა თქვენ რომ სხვა მისამართი ყოფილიყავით, იმასამეზე მოვიდოდი და გაჩვენებდი იმისა. და არ შემოხვიდოდით, ანუ ხო ძალადობრი, ანუ გულისხმობ რომ არ შეანგრეუდით, არ დააზიანებდით საკეცა, ეს კითხვა და არა თქო, რატომ დავანგრე და დავანგრე დატო? ხო, ეს მაინტერესებდა, რატომ გაღიზიანებდით? ხო, არ დაღიზიანებულა. თქვენ მოგეჩვენე, მოგეჩვენე. არა. მე მგონა სამსახურო საქმეებისთვის დრო გაქვთ საკმარისი, რომ გაესაუბროთ ადამიანთან. მარტო ის რა არის თქვენი მუშაობა რო შევა? იმაგ რომ ჩართულები ვიდეთ რა არის ეხლა? აიცი რა, ანუ ვერ ვენდობით ადამიანებს ესე მარტივად თან არ გიცხ ბატონო გაგიცხ. კარგი, თქვენ გავიგოთ. თუმცა ჩემს სახლში ხარ როგორც ჩვენ ავტომატები. კარგით. ეხლა გავაკეთოთ ეს. ძალიან მადლობა ეს ავტომატები. ვინაიდან არ შემოვარდებით? თქვენ ყველათ გონია, თორე ჩვენ გასიმჯაბეები ვართ, არა ვართ. კარგი, გავაგზავნოთ. არა, შეიძლება არ ხართ, მაგრამ თქვენთან, თქვენ სისტემაში ბევრია. კარგი, კარგი, არ ვიცი. მაგრამ ვიმედოვნებ რომ თქვენ არ ხართ, ძალიან გასაგებია. მე ერთ ქვაბში არ ხართ. კარგი, გავიგე. კარგი, ძალიან. ჩვენ დავიწყოთ ეხლა ესე. მე გიგცით. ჩვენ ვიცით. დიახ. რას ვეძებთ? ამიტომ ვიწყებთ თქვენი თანდასწრებით, ხოლო და თქვენ მოკიდებ ხეთ, თუ კიდე თქვენი მეგობრები დაგოხმაროს. მე რომ მიგიძით ამ ნივთებს ვქვა ეს გადაწიეთ ეს გადაწიეთ. ანუ მეხსიერების იმასაცებ და ლეპტოპს, ხო როგორც მივხვდი, მარტო კომპიუტერებს, მეხსიერების ნივთებს, დიახ, რაც კომპიუტერული ტექნიკასთან დაკავშირებული. ის რაც ჩემი არის. და კიდე, თუ ცეცხლსასროლი იარაღი არ ასეთი, კალი თაგზარული აღმოჩნდება, იმასაც ვეძებ. ხო, კი. თუ კანონ საწირამდიდო რაიმე აღმოჩნდება. იარაღებისთან. ხო, არა, არ იქნება, არ იქნება, არავის საჭიროდ არა. ხათი იქნება იმას რაობი გამიოქ. სარკაზმი არა მგონია სარკაზმი საჭიროებს ყოველ წუთში აი რაღაცა აბა ახლა რაღაც იქეთ ანუ სარკაზმი და ბურები ძალადობრივი და სარკაზმი ჯომბია ბატონო რა ვინ გამოგვები დავაჭი ხო ჩემს ადგილას წარმოიდგინეთ თავის სარკაზმი და პრეტენზია ბატონო არ ვიცი ცოცხალი არის ჩემი ძმა დედა ჩემი და მამა ჩემი და სარკაზმი ცოცხალი არ უნდა იყოს ხო იმიტომ რომ ვიდეოთ ვიგებ რომ შევარდნე სპეციალიზმით ავტომატებით სროლის ხმამაზე ვიდეოში ვერ უკავშირდები ვერავის არ ვიცი ამაქ არანაირი ინფორმაცია სახში არ უშვებენ არავის ოჯახს და ანუ თქვენ სარკაზმი კი არა, ნუ გიჟი უთوارდა ხდით არ. კარგი, ბატონო. კარგი. ესე იგი, დავიწყე და რა? ეს არ ვარ წინაამდეგი, დიახ. ესე იგი, დავიწყე. ეს თქვენი ხია. მოგეხმარებით, უგნებოთ. ეს ჩათა, ეს ამისია. რამდენიმე ისა. რა დებს ამ ჩამდაში? ხარია, აქ დებს ჩილიმი. რა? ჩილიმი. თქვენ ის რა არის სულ თოლებში მალათია თუგას მოდი და ის აქვს ფლეში ჩართული? ფლეში არა. Thank you.
Ce schvas, arapet gavoketeb, dar pe nevoz gazle. Tu ești tu, ai bătut, nu? Hua, nu ești tu, ai bătut. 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 Ai Ai,
ამაზეც და ყველა გუჩი არის. სამი არის თქვენ დაბცანით ახლა. ისა. რა ვიდეოს შევხმე რა გამიგია რომ ანუ რა ვიცი არა ანუ ფერია მოსავლენ ეს გამორიცხებს ჩვენი მხრიდან გამორიცხებს ეს მოდა ის ქავახსნით მანამდე კი და ჩვენი ნივთი ვიცა აი ეს შეამოწმეს მე ამას შევამოწმე თქვენ თქვენა გახსნით მე არა არა თქვენ ანუ გადავიღო და მაგიტო ვინმე სხვამ გადაიღო კაი მომისმინა შენ იქით გადაიღე და ერთმა აქ ბოდიშ რო გიღებთ მარა მე ჩემ საქმეებს ვარ ჩვენ აი ხო გენით პირდაპირ ჩვენ ხელში გიყურებთ რა საკეთეთ ხო სწორია აბა კაი ან დასხოლებ გესიამოვნება ჩვენ ნივთებში რომ ესე გადავყავთ ეს ცნობები არ იმასთანა რომ ხო აი ვერ მარა ისე რომ თილად რა ცან ცან სათითაოთ რა ძალიან რომ არ ჩვენ სიამოვნება ეს პროცედურა მაგრამ რა უდაკნა არ იმ გათვალისწინებულია ან ვიდეო გადავუყეთ შენ აქეთ გადავყვე და ერთმა იქით გადავყოთ ანუ აქ თამშობი მეცარია ყველას გადავყვე ვიდეო აი თქვენ თვითონ დარწმუნდებით რომ ჩვენ აქეთ და გასულით რომ არაფერი კი ბატონო კი ბატონო კი ბატონო კი ბატონო ესე მოიქცეოდით ჩემსაც არგით არგით კარგით ანუ ეს თავობა თუ აღარ იქნება არ მოგიწევთ ესეთ მდგომარეობაში მაგრამ ეს თავობა თუ იქნება თქვენს ან მეც ეგრე მეგონა ჩვენ ვაკეთებ კანონით გათვალისწინებთ თავობას უნდა იქნას საქმიანობა ან ყოფნა მოიქცეოდით მე მასე დიდი გასე ანუ საქმე შესრულდა. სიძლას ინტერნეტში პირველი ასე მოიგე. კოსმეტიკა. ბარი, ბარი. აუ, ფაკო. ნინი, ეხოცები შენ ამოვალე და მე გადავიღე რა. ეხოცები ნინი ამოვალე შენ. ისე რომ არ ჩვენაც არ დაბურდოთ და რაღაცა რა. რავი, არაგი ბურდოცა. აუ არა, მე გადავიღე. ერთამ. ა შენ აქეთ გადავიღე, ისინი რომ გამოჩნდნენ. ჩავედი ჩავხედო. ხარ ხო რა სახები დაფიქსირე. და საკეთებია. სამუნჩი შევამ. ესა მომ. კარტი კარტაში. აი. და ნახავთ ამ კაში კარტა. წურებია თქვენი? აქ მაგას არსებით მნიშვნელობა? არა, ოჯახის წევრები ვართ, ოჯახის წევრები. ან თქვენ ის დაინტერესებთ? იოსებ გოგაშვილის შვილი მე ვარ, ნინა გოგა. შენ ის თქვით. ირად მის ყვა. არა, მე აღარ არის. ესეც გასაგებია. აი ეს ძური მიიყავს ახლა და ანუ ვერ უშვებ პასუხობ ძალიან დიდი ბოდიში, იმიტომ რომ დავფიქსირო ეს ყველაფერი და მადლობა ყურადღებისთვის ყველას. და ანუ ხომ ეს მარტო იმას ხო რომ
Are ni problema, nu nervul, maximalul nu nervul, da, nu. Se rog, uite, ți-i pus mâna. Hai, a fi ce-o dau, a fi reda. Ანუ ახლა ორ მაგათ თითქოს იმე კიდე მაქვს რომ ვიბრძოლო სიმართლისთვის და ჩემი ოჯახისთვის, აი ჩემ დარჩენილი სიცოცხლე ამას გავაკეთებ ნამდვილად. ჩემი ოჯახის გამო ვიბრძოლებ რომ შვიდად ვიყოთ და ეს ჯოჯოხეთი მალე დასრულდეს. ესეთი შეუძლებელი. უბრალოდ ანუ მეცინება, ანუ ტერორისტი ჩემს ოჯახს ემუქრებოდა სიკვდილით, პაპა ჩემი სისი ყო რა ქვია. Da, s-a plăcut, a fost ჩემს ოჯახის წევრებთან ერთად უნდა ყოფილიყავ, ჩემს შულებთან ერთად და ანუ ეს ყველაფერი შეიტყო ამ თავრობამ, ამ სახელმწიფო ბრიფინგიც კი ჩაატარეს და არაფერი არ მოიმოქმედეს მსგავსი ხალხო ამ ტერორისტების სახლში არ განხორციელებო ეს ჩხრეკა და ანუ ვერ დაგვიცვა სახელმწიფო მე ანუ ეხლა ანუ რა ხდება ხო ხვდებით ვიდეო ხო ნახეთ დედაჩემის ფეისბუქიდან გავიგე რომ შევარდნენ ავტომატებით
სახლში დედა ჩემის განწირული ყურილი მესმის, ჩემი ძმა ცუდად არის, სროლის ხმა მესმის და უცოდ ვიდეო იჩება და ჩემი ოჯახის წევრები მისულებიანია სახლში დედა ჩემი და იმასაც არ უშვებენ, ისიც არ ვიცი ბოლომდე არ მაქვს ინფორმაცია როგორ არიან დედა ჩემი ციყო მისული და არც მას არ უშვებენ, ანუ იმასაც კი არ უნებიან როგორ არიან, ანუ ეს რა შეჭდება რომელმე წესებში და კანონში ჭდება რომ ოჯახის წევრს არ უთხრან რომ კი ხაო არის კიდე არის არის ოჯახის წევრს უთხრან რომ როგორ არის ცოცხლები არიან თუ როგორ არიან ანუ იმას დავსვით ჩვენ. ხო და აქ თუ შესაძლებელია ეხლა სიტყვაზე, აქ თუ შესაძლებელია რომ ეს ხრიკავენ ამოწმებით, რავი რაც ხია რა. ხო შეიძლებოდა რომ ისე შემოწმებინათ ეს ყველაფერი, ანუ წინააღმდეგობის გაწევა ჩემი ოჯახის წევრების მხრიდან ვიდეოშიც დაინახავდით, არ განხორციელებულა, კარებს უღებდნენ და мама ჩემი უყურებდა და გაგიღებთო კარებსო და არ ვიცი რა, აუცილებლად ყველა, ანუ ყველა გზას მიმართავ, რაც კი არსებობს, ყველას მიმართავ, რომ დაუნახავენ პასუხი აგოს ქართული ოცნების ყველა წევრმა და ბიძინა ივანიშვილმა. დანარჩენი მერე. ყველაფერს თავში. დროებს და ყველაფერს გაიგებ თავში. ანუ დაუფინე კავალერიის არაფერი გაქვთ. უნდა ფიქრი შედგება და განიცხება მაგარია და იმას. აი რა, რაც ისეთ რამ დაუდებს. ხო, შენ მომახსოვრე ყურადღება მეკე. ის გოგონა, ბატონო, იგი მარა ის გოგონა ამას უსმენს და მაგ გითხარი რომ კაცი შეეს ძრობია მივხედო მე რომ დენს ნებავ სალაპარაკი რა. ვიდოს ხო, ხო. ვერაფერს რომ ვერ იპოვით, შემდეგ რა ხდება? ანუ მომშვიდობებით. აი, ზოგში დავაფიქრე, თუ ვერაფერი ვერ იპოვით, დავაფიქრე. ხო არა, ანუ ვერ იპოვით, ვერაფერს. დავაფიქრე ზოგში რომ ვერაფერი ვერ იპოვით. და დავამშვიდობებით ხმას და წახვა. და ფიქრი ზოგში მოგიწევდა. არა, მე გეკითხებ და ანუ ასეთი ფაქტის და შეკოფილვარ და მე თქვენ ვიცი რომ პროფესიონალი მოხდებით, რადგან აქ მოხვედით და კითხები უნდა გადასვათ, რაც კი გამიჩნდება. ნებისმიერ კითხვაზე გიპასუხოთ, კი ბატონო. თქვენ უნებოსული ფარ ნებისმიერ კითხვა დაგვისვათ, აბა შეიძლება გეუბნები. ნებისმიერი შეიძლება სიგიჟე დრო მოიჩვენო ზმით. ზმით ნახო. საფო უყურე, კარგად. ასე. ხნინი უყურე შენს. და კარგად. ისე. ჩვენ. და მე ვიყურე. აი, და დაგულა, ჰა? აი, ამ ფილმს ნახავ. ეგ რა გაიტანა ეს? არა, ის ჩემი ნიმ. არა, მისი ნიმი. ან რა იყო? არა, არა, გუნო დავიწყოთ მე ყველაფერი. კი ბატონო, კი, არა, ბიჭი ყველაფერი გუნო. და გარეთ გატარილი ფერ ასე გძლე ჯერ ერთი. ეს ხო უშია ჩაიწერე. შემოხვიდე, არ შემოგიდი ხოცე. არა, არა. გამოვარ, ჩემი ხოცე. არა, მივცემ, არ დავიტოვებ. ისა, აგერ. აი, პრომოუტე ვიდეო გადაიღეთ. ნინი უხურე. აი, ბატონო, აი. აი. აქ ხდება. აქ იქცით. აი ეს უნდა მოხსნათ. რა არის? პრომოუტერი ქვია ამას ამის. მოუტერი. აი გადამ ინტერნეტის გადამცე. რომ მან ფიქსირდება ელექტრონული გადაგზავნილების დემის გაკეთება, მაშინ ფიქსირდება. რა გზავნილები? ანუ ეს ხო თქვენ ხო ამას არ ეძებთ, თქვენ ეძებდით ფლეშკასა. მე გითხარით ფლეშკა გითხარით და ელექტრონული მოწყობილობა, აი რაც თქვენ გაგიკვირეთ. ანუ ეს რის ფიქსირდებათ? ესეც ჩათვალეთ იმ კომპიუტერების და იმ მოწყობილობების ტოლფასი ნივთია. თქვენ ანუ რა მე კამერა ხო არ ქონდა ჩამონტაჟებული და მაგიტომ ხომ არ მიგაქვთ? ანუ არ არის გამოყენებული კამერა ხო ყველა ჩამონტაჟებული. არანაირი კამერა, არანაირი ჩანაწერი. ანუ რატომ მიგაქვთ გამიმართ თუ შეიძლება რა გამიგა? მაგრამ ეს ბენაზე რო დასაგეთებს ეს და ის გამცემია და საჭირო აქვს. როგორ ის ინტერნეტ გადამცემია რო? ამ ინტერნეტ გადამცემი რისთვის არის საჭირო თქვენთვის, თქვენ წაიღოთ. აა ჩვენთვის? ხო, ოქმისთვის ასე საჭირო. ანუ ის ზევნილებია და ამათ დასაჭირო ვერ ნახე. ანუ ოქში წერია რომ ეს გადამცემს უნდა წაიღოთ? აბა აქ ცხვენია. აბა არაფერს ის ხო ეს ხო თქვენი პირადი ინფორმაციის მატარებელი არა? ანუ ჩემი პირადი ინფორმაციის მატარებელი არა, თქვენ ერთვის გჭირდებათ. ანუ ეგრე ეს ბუზების ახოცს არა, ჩემი პირადი ინფორმაციის მატარებელი არა, ელექტრონულ ფორმაში.
Electronul nu-ți trebuie, bani nu faci, ai investit, ai văzut ce am făcut. Ești, Ei, gori maxim tu așa rost, ori doamne. Anu, o să facem și televizorul iară de acolo. Ar, ar, ar. Chelip și ucor, așa mă Și, ce mă adlubă? Am să ți-l luar, n-a făcut ce am să te costu, care eu pot fără că ți-l luar. Hai, ce gândeam? Mogiul nostru este trebuie să ne bagă. Arare, mi-a făcut arare. Visați ca ești nebă, ce am bauzele la visați ucharia. Ești bătut pe traime. Ar fi fost sau prost. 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 Sau Da, eu mi-am acus cu delubă și aici nu v-am spus. Ara, ara, ara. Și să vă ariți, homarie, adamie, și să vă ariți sub nerașii țarsco. Ai ies, imită o tchove. Imită o tchove, mi-am spus. Este tirat la țevi. Eu tot rog al gurii, atunci mai scați, atunci mai scați. Aici, itche, competitorii am să acuși de aici, bixtis. Să nu ne ascultăm. Itche, rar, să-ți iau tchove. Am tchove, rar, să-ți iau tchove. Am tchove, Maran va pati fi madamia si scamas oila ușor. Tavarist camus trebuie ce scamar da ușor, o gara camus ora. Da, am tavarban camus trebuie ce scamar da ușor, da, nu. Sam, când s-ar mugat în gas arit. Sad. Sadme. Ce nu șau? Ce s-ar putea să gătit? Zan care nu spui, asta culis mod. An, medicit ce trebuie să dăm eu. Nu, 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 nu,
თქვენ რო ვიხავთ ვიცოდი. არ ვიცოდით ეს გოგონები რო თქვენთან იყვნენ. ახლა ვინმე შეიძლება წარმოვიდგინოთ აი ახლა ეს ქალბატონის მოვიდა ახლა. ეს მე სამ ვიცოდი ახლა დედაჩემა გაიგო. აი გოგონა ჩვენ შეგვიძლია გაგცოდნი და ვინ თქვენ დაერთო ვიკაცყვაი. კარგი ეგრე ჩავთვალე. ესეც იცით რომ მაკაროში არ იქნება ახლა ის მაგრამ მაინც იმაშულა. იცით რა გზით მე? ჩვენ რომ ღმერთმა დაიფაროს აი არც ვაპირებ მაგის გაკეთებას მაგრამ თქვენ გაწყობთ ზერელით ესე მე ვიტყვით რომ ყვილა მოვიდნენ არაფერი ისე რაღაც აგვაწიგოს და აგვაწიგოს ჩვენ ვეძებთ პროფესიონალად შეასრულოთ აი მაგას ვაკეთებთ ცდილობთ რომ გავაკეთოთ აგონ ყველა მარტო თქვენ არა და თავრობაში არასრულებენ ყველა პროფესიონალურად და დანაშაულებ რუგზებს ჩადიან და მე იმიტომ ვარ ახლა ამ მდგომარეობაში და იმიტომ არ მაქვს სასაციოდ საქმე მე მესმის თქვენ მდგომარეობა რომ თქვენ ხართ ძალიან ძალიან იმიტომ რომ ჯეროდეს თქვენი მაგრამ ნუ ეგრე თავრობას კვირდება და ბევრ რაღაცას და რამდენიმე წუთი მეც სხვა რაღაცები მეგონა მაგრამ არ აღმოჩნდა თქვენ შეიძლება აღმოჩნდეთ ჩემს ადგილას ასე რომ ეს არის ჩვენი ლეპტოპია ჩვენი ლეპტოპია არა არა შეიძლება წავიღოთ არ ვიცი მაგას გადავწყვეტ ჩემი ლეპტოპია რატომ წავიღე ავიგე თქვენ შემოსასვლელში მითხარ და ჩემი ლეპტოპს არ წავიღე არა მე არ მითქვია მე თქვენ ლეპტოპს არ წავიღე არა ჩემ ნივთს არ წაიღებდით თქვენ თქვით ლეპტოპი რატომ ნივთით თქვი არა ლეპტოპი არ მითქვია მე თქვი არა თქვით ბატონო ეს ჩანაწერი ეს სხვა რაღაცების ვიდეო არა არა აგი ერთიცამე პირადი ნივთებიც მას გავიგე გავიგე მომისმინეთ კარგი თრა ძალიან მე ლეპტოპი რატომ დაწაიღე თქვენ თქვით რომ არ წაიღე არ მითქვია მე მეკითხარით ნივთებს მე თქვი დასაწყისში ხო თქვი რომ ნივთებს თქვენ ნივთებს არ წაიღე მე რა ჩემი ნივთი არის ეს ბატონო ჩემი ნივთია ლეპტოპი არის რატომ უნდა წაიღო გავიგე პირადი არსე მომისმინეთ ერთი წუთით გავიგე აი ამიტომ გიხსნით დასაშვებია რომ აი ამ ლეპტოპში ლეპტოპი თუ მამა თქვენს ეს გამოიყენები და ის რა ჩვენ ვეძებთ არ მიყვეს. მე ცალკე ცხოვრობ და მამა ჩემს როგორ უნდა გამოიყენებინა ცალკე ცხოვრობ დამოუკიდებელი ადამიანია ვარ არ მაქვს მამა ჩემს. რა მერე? ლეპტოპი როგორ უნდა გამოიყენებინა მამა ჩემს კანონით ეს სწორს მეუბნებით თქვენ? ესე ჩემი კი მე შემიძლია სავარ მოჩემს ჩემი სულწოვანი ვარ და ჩემი ნიფის წაღების უფლება თქვენ არ გაქვთ. თქვენ მოსამართლეს განჩინებაში არ გიწერიათ რომ ნინო გოგაშვილის ლეპტოპი წაიღეთო. იმიტომ რომ მე ვარ სულწოვანი და ცალკე. მოდი რა ვქნათ იცით? ცალკე ოჯახი მაქვს. ნინო, ნინო. დავამთავროთ მოდი ეს მოქმედებები. გაგი ხო? არა, ეხლა მე დავასრულოთ. არა, მე მჭირდება პასუხი ეს ათვალიერებს, ჩხრიკავს თუ არ ამოწმებს და ჩვენ ვისაუბრეთ ხო? არა, არ ჩხრიკავს. ხო ამოწმებს და ჩემი ნივთი არის ეს სულწოვანი ადამიანი ვარ, ცალკე ცხოვრობ და მამა ჩვენ როგორ უნდა გამოიყენებინა ჩემი ნივთი. აი, მაქსიმალურად ვწილო. ის ის არ შეხვიდეთ ერთი კაცი. არა, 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 ერთი კაცი. ერთი კაცი. ეხორცენით რა, ახლა მე სადავო იქნება? ხო და ამიხსენით ეს ხო ჩემი ნივთია. ანუ ეს ტელეფონი ჩემ ეს უნდა წაიღოთ ბატონო? არა. ტელეფონი გოგი და ტოპია, ტოპი მოწყობილობა ბატონო. ლეპტოპი ერთი წამი ხა დავასრულებ. ეს არის ლეპტოპი, ჩემი ელექტრონული მოწყობილობა. ეს არის ჩემი ტელეფონი, ის არის ჩემი დამტენი. 27 წლის გოგო ვარ, ცალკე ცხოვრობ დამოუკიდებელი ადამიანი ვარ. ჩემ ნივთებს არ დამაკ, რო დავდივარ, ჩემ ნივთები არ დამაკ, რო არ უტოვოთ მომაჩვენს, მე დიგამოიყენეთ ხო? ეს არის ჩემი ნივთი. მე შემოსათვში ეკითხეთ, თქვენ ეძებდით ფლეშკას და მოწყობილობას ელექტრონულ მოწყობდი, ეკითხეთ თავშივე. თქვენი ლეპტოპი არა არის. არა, მაგი არ მიქვია. თქვენი შეიძლება გითხრათ, მაგრამ მე ნივთებს ეკითხა. მამა ჩემი ვერ გამოიყენდა, მე ვარ სულწოვანი ადამიანი, ცალკე ცხოვრობ, შეგიძლიათ გადაამ მოწმოთ ამონეტა საჯარო რეესტრში ცალკე ცხოვრობ ეს არის ჩემი ნივთი კარგით გადავწყვეტ კარგით გადავწყვეტ კარგი კარგი ნიშნავს გადავწყვეტ ბატონო მე გეუნებით გადამოწყვეტ მაქვს ეს უკვე დამოუკიდებელი ან როგორ დეიდეჩი ხონდა წახვი ან ხო შეიძლება დეიდეჩემს ლეპტოპიც გამოიყენებინა мама ჩემს ჩემი დეიდის ჩემი ნაცსაობის ან რა გამოდის რომ ან ყოველს ნივთებს უნდა აი დიდი სატურთოთი წაიღოთ და გადაამოწმოთ და ან მე რო ვიყო არასულწოვანი ვცხოვრობ და ჩემს ოჯახის წევრებთან ერთად მესმის გავიგე მაგრამ ცალკე ვცხოვრობ ანუ იქნებ სადღაც იქ ჩეხეთში ვცხოვრობ და იქ მაქ ნივთები ანუ ან იქნებ როგორც გითხარ დედა ჩემს ნივთებს უნდა წაიღოთ ესე მე ორ სულწოვანი ადამიანი და ცალკე ვცხოვრობ ჩემ ნივთებს წაღებს უფლება რომ გაქვთ იმაში არ წერია ბატონო თქვენ და ჩემი ტელე ანუ ესეც ელექტრონული მოწყობა ტელეფონი არ გაქვს წაღებს უფლება ეს არის ლეპტოპი ამის წაღებს უფლებაც არ გაქვს კარგი თუ გნებავთ აი დაჯექით გადაამოწმოთ რაც გინდა დაგელოდებით ერთი კვირა ორი კვირა რამდენ ხანი წერდა არაფერს არ გაქვს ჩემი ლეპტოპი და ჩემი ტელეფონი არ წაიღოთ კარგი ნუ ინერვიულეთ მე არ შეგიძლიათ ახლა ის როგორც ნემბიც ალბათ აიტიშნიკი იყო მოიყვანოთ გადაამოწმოთ რაც გინდა შეგიყვანოთ გინდა პაროლები ასე შემდეგ უბრალოდ პირადი ინფორმაცია მაქვს ჩემი ინტერნეტ ბანკი ჩემი ფოტოები პირადი პირადი ცხოვრების სამსახველი ფოტოები და კი კი შევთანხმდით თქვენ არ გაქვთ უფლება შევთანხმდით შევთანხმდით მე და თქვენ რომ არა
შევთანხმდით რომ გაიგვეებ საკითხი. ვсё. არა, ეხავე უნდა გაიგოს ბატონო. მე გამოჩი მოშურე. წაიღო და წახვედით, ეგრე არ არის. მე ვჭირდება. მე ხე გავთორდა გამაქვს. არა, წახვედით ვიძახთ. დაწყნარ. თქვენ ეხავე უნდა გამირკვიოთ, რომ რატო უნდა წაიღო თქვენი ტელეფონი და ლეპტოპი. აგირკვევს. თქვენ არ დაგწაღებს უფლება, მე ნანახი მაქვს რაღაცა ესე ჩემთვის. როცა სრულწლოვანი ადამიანი თქვენ არ გაგქნითობის საფრთხე. ეს ჩემი არ არის, წაიღეთ. ეს ჩემია. ვერ წაიღებ. უშვით, უშვით, უშვით. გამოძიება შეიძლება სიტყვაზე გიორა ეს სწორედ გამიგით მაგ თქვენ ხართ ოჯახის წევრი ერთი ოჯახის წევრი мама მაგ თქვენ შვილი ხო ხართ მე შემიძლია თქვათ ვივარაუდო რომ мама თქვენის ინფორმაციას ინახება აი მაგ მე ცალკე ოჯახი მაქვს რუ გავიგე ამ ვერერა რომ ხარ მაშინ წადი დეიდა შეიძლება ბიზაშულად მყავს 4 დეი და 1 ბიზა კიდე ყავს ანუ მეგეც გეცოდე ხარ შვილი ხარ შვილი ხარ მე რა შვილი ვარ სულ ადამიანი რომ ერთად არ ცხოვრობ ერთად ცხოვრობ რა ჩემი მის ერთად ხო მისამართი გიწერილა ცაგარის 22 ეს ახლა ხსორია მე სტუმრად ვარ ბატონო დედაჩემი სახში ვარ სტუნა სულწოვანი ანუ არ ვიცი თქვენ როგორ გესმით ის მაგრამ 27 წლის ადამიანი ვარ ცალკე ვცხოვრობ ჩემ მშობლებთან არ ცხოვრობ და ბოდიში სტუმრად თუ მივედი ცხოვრებას არ მიშვა არა როგორ გიყანდება მივიდიარ ხომ ბებიაჩ რა აქ ხო ხართ დღეს სტუმრად ვარ ბატონო თქვენ ჩემი ნიუტების აღებს უფლება არ გაქვთ გადამოწმების უფლება არ გაქვთ არ გავიგე ერთი წამი ხა დავასრულო ეს ტელევიზორი და ეს ტელევიზორი არა ტელევიზორი არა ხო რა მოწყობილობს აქ ხო იყო ჩემი არა ამის აღებს უფლება გაქვთ ხო გასაგებია მაგრამ ჩემ სახლში რატომ უნდა წაიღოთ ჩემ ან გავიგე ბოდიში ჩემი ნიუტები რატომ უნდა წაიღოთ კარგით ან პასუხი მითხარით რატომ თქვა ლეპტოპი და რა თქვა ტელეფონი ანუ ვერ ხვდები არ მესმის არ ფიქრ წესებში არ ხდება ბატონო გავიგეთ კარგით გადავყიდოთ რას ნიშნავს გადაწყვეტავ ბატონო? თქვენ ხო გინდათ ამ დღესაც წდეს ეხლა წავიღებ თუ არა ხო გეი გაინტერესებს? მარტივია. თქვენ ხო არ არის მარტივი თქვენი შემოსასვლაში გითხარით მე რა მქონდა ჩემი ის არ მომიჩნეთ თქვენთვის თქვენთვის მარტივი თქვენთვის მარტივი რა არის? მიგაქვთ მარა ხა თქვენ ხა მესაუბრებით რომ დრო გავიყვანოთ ხო ანუ და ვერ მეუნებით პასუხს რა თქმა უნდა შუაშია მომბავში იმ შუაში რა ეს ადამიანები შემწუმას და ამქმე აქ ვისაუბრებ არა არა კვილია თქვენ არ გამყოფილება რომ აუცილებლად შესაბამის ზომებს მივიღებ და აუცილებლად ეს ლეპტოპი თქვენ თუ შეიძლება და წაიღო აუცილებლად ამ ვიდეოსაც შესაბამის სამსახურებში წარვადგენ და ყველა გზით ყველა აგებს პასუხს ძალიან მკვეთრად რა შეგვიძლია მოდი დასაგებ გავიგე ლეპტოპი უნდა წაიღო გავიგე რადგან ელექტრომოწყობილობა და მამაჩემ შეიძლება გამომიშვენე შევთანხმდით რა ისეთი მიუხედავად იმისა რომ აღელვებული ხარ მიუხედავად იმისა რომ თქვენ ამის უფლებას შეიძლება გაქვთ ხომ აღელვებული ვარ მაგრამ ვინ არის კი კარგი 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 მაგრამ ეს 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 რაღაცებს მუხარებით ნუ მოდიხართ ახლა ჩემს არა არა ბატონო მუხარა თქვენზე რატომ თქო არა შავთ არა არა მუხარა არ უნდა მიიღოთ თქვენზე გასაგებია ჯობია გაუგოთეთ რა მუხარას ასო ვიცი აი ამას ვიზამი გავიგე მე არა პირობა მოგეცით არაფერს უკანონო ჩვენ არ გავაგეთ არა უკანონო არის ეგროთ გეუნები ჩემი ლეპტოპია ჩემი ტელეფონი და რატომ უნდა წაიღო საკეთ ცხოვრობ არაფერს უკანონო ჩვენ არ გავაკეთებ არაფერს უკანონოს არ გავაკეთებ უკანონო არის ჩემი ნივთები რომ წაიღოთ მე არ წამიგია ჯერ ასა ხო სწორია. თქვენ ერთად გავარკვეთ და უკანას გეუნებით შეამოწმეთ ყველგან პაროლებს ან თუ გინდა არ შევეხებ შეამოწმეთ თქვენ არ წაიღოთ იმ რა ჩემი ნივთია. კარგი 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 არა უნდა დავასრულოთ ჩემი პირადი ნივთებია ფოტოები და არ გაქვს თქვენ სამშობლოს უფლება რომ ნახონ ეგ ყველაფერი ჩემი პირადი ნივთები. ფოტოები ჩემი ოჯახის ფოტოები ჩემი შვილის ფოტოები ჩემი ინფორმაცია და ასე შემდეგ. კარგი. კარგი. ჩავარჩა ისრა. არის. გულისთვის ნიკასა ხორგი ლოკარტია ჩვენ მე ყიდე მომაგული ამოჩო ხო აი ხარ ისე ნიკასა კანადა ხო ხო შეიძლება არა არა საშუალო აი მანდ არ დატოვოთ მარტო. ხელებს შევუყურებ. ნინი.
Arăvi răgaz electromagnetobilogas, nu este Wi-Fi router, unde ți-ai gândit laptop, sau de ce am laptop, să mă vedem, unde ți-ai gândit, da, vreau să te vedem, unde ți-ai gândit, dar ți-ai gândit, scorop, ce mă ducem, te-ai gândit, scorop, da, ce mi telefon, da, ce mi laptop, da, am telefon, iar au laptop, da, vreau să te vedem, ce mi pira de fotografie, este laptop și da, asta și unde, da, rata unde ți-ai gândit, eu ne vreau, ca da, am luat smon, cu el feri de nahu. Cavarcos, cavarcos, nici nu știu ce ai gândit, da, nu. Anunci aș demega de mult mai mult, se spune pe care nu ești. Nehar, cu un ce am laptopit, ai un tour, ce am piradi, laptopit, ce am piradi, ce am piradi, fotoa bieda, informația, internet, banki, dar acolo la pe neangari și ebi. Nu e bine, bine, că de mult mai mult, nu hot. Mă scădeți cu tau, nu prost, tanga sau grăbișem de. Dar mai ce să vă mulțumesc, mi-e bine. Ca tu e ca? Oh, mi-e sunat. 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 Mi-e Vreau să urc pas cu asta, tu rămi acta mi se arată, dar vreau să show lives. Auzi, am aliat nimic, dar nu-i fără. Auzi, am aliat nimic, dar nu-i Și ne-am sahriu smut. Când ar sit? А видео вар насхана. Чен ис как лайви, как мактер. А, спон тагилу. Ара. Тагилу ду. Ара. Да, эсэни ара. Эс ра видео сиха, кай, када. Амшвени хотам. Кай куле. Марго Кристан. Батон Григорий Лошутен албат. Am luat.
კარგი, მეორე ტელეფონი მიდაუცვათ, მეორე ტელეფონი მომეცით რა. ერთი ზუთ ხუთი. მანახეთ. აუ. პირველი ისა რომ არის, რა ქვია, გვერდი და ის თქვენი მისამართლებელი და ჩვენი მისამართლებელი მე ვერ გაჩვენებთ სამწუხაროდ. მა, გადავიდა. ეს გადაიჭერდა. ა მე დავიჭერ და გადავიდა. ხელის მოწერას. ხო. აა, ხელი ხელს გადავიდა. გადავიდა ბატონო. წამაკითხეთ. მოიცა, გუ თქვენი მზადდებით. მე უღლე ვარ და ნუ ყველა. რა, რა, არ ყირიმ ადამიანო, მე ვარ უჩი ფინანსი. და დარა, დადეთ უკეთესი არის, თქვენ თვის. დადეთ უ. მე ხო არ ვიცი ვინაფა. არა, მე ხო ირეთ და ნუ ყველა. არ მიყვირია, კაცო, მე გიგდა. ხელს მოწერე გიპასუხე. ვერას ვაბრუნებ, ცით, ეს იქნება უშუალოდ დინოს. აი ეს სამბავი რაც ხდება. იმიტომ რომ სიცხე სამართლის აქვე აღძულია იმ საქმეებზე, რაც აღძულ. თქვენ შვილი ხართ, იმ კაცის ვიზეცარი სერვისი. აი, ასე რომ თქვენ თემარტყოფიშვილის სახლში ხო ხართ? ვერ შვილი ხართ იმ ადამიანზე და ამ ბინაში ხო დაგხვდი ჩვენ? კი, დაგხვდი. ამ ბინაში შეიძლება და სხვას დაგხვედრო და თქვენ. და თუ სხვა დაგხვდი, ეს ხებაზე თემარტყოფიშვილი, ნუ შვილი, თემარტყოფიშვილის სახლში ხართ? კი, მაგრამ თქვენ შვილი ხართ, ვიცი. თქვენ ხართ შვილი იმის, ანუ უცნაური ადამიანი, რომელიც გამძარში ხართ. ან პირველ მივიდნენ ვარეს ქუჩაზე, მე აქ ნიკოლოშენსა. კეთო. კა არაფერზე არ მოაწერ ხელს ადვოკატის გარეშე, ნენიკა. ეგ თქვენი სტრიუდიულია, ჩემს ჩინულია, რა ხარასაც თქვენი მუშები. არა, მე რას ვიყურებ პატოციოლოგი. არა, ჩვენ. არა, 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 არა. ჩემთვის ეს არის ჩინი. ადვოკატს დაგ შეცდომა. მე რა, ნენი, დაანი. ანუ ეს ხელი არ მოაწერ. არა, ის რა, რაც ახლა ხელს არ იქნება და აქ არ წუნდა შეგიხება. მე ხება, ჩემს სახელზე გავალეთ. აქ შეცდომა, ის მაგანა, ჩემს სახელზე არ არის გახორმული. არ ვიცი, მე არ მიცი მაგას. რა, ის ეს ისე გაცემულებოდა შე სახელზე. აი, ყველა გორი წეგი. არ მოაწერ ხელი არა. არა, არ სამ მოაწერ, მაგრამ სწორედ მე დაეცა. ან დავიმოსოთ მიხეილს. რატო დაიმოსოთ და გადაიღეთ ეგ? აა, გადავიღეთ და თან ახლა ვიაზრებთ, რომ მიხეილ თუნდაც არ იცის სწორად ჩამოწეროს იქ, მანქანა ვისაკუთრებაში არის და ვისაკუთრებაში არ არის. ანუ ტელეფონზე. როპირე. თქვენ ამას ამას ხო გაიცარით პირადად? ბოლომდე არ გაუცნობდივარ და ერთ შეცდომას მოვაშენე და მაგაზე ხალხს მოვაწერ. თქვენ ხო წაიკითხეთ ეგ? შეცდომა რო აი წამი შეცდომა რო აღმოჩინე მან შეუწყვიდა წაკითხვა იმიტომ რომ მან შეცდომები წაიკითხა ვერ მოვაწერ ხელს ვერ ყველა მოქმედებას აი ეს რომელიცაც მე შევასრულებ ყველა მოქმედებას აი მე თქვენ უხსრო შევადგენ მე თქვა დამთავრდება შეკრებით ოქს ეს ჩრის ოქია თქვენ გაქვთ უფლება გაასაჩიროთ ყველა მოქმედება საგამოძიო მოქმედების ხო არა მე ისე რა გარეთ ლეპტოპზე და ჩემ ტელეფონზე არა მე გარკვეულ ამჭირდება მე გითხარ და ამოვიღებ მეთქი ამოვიღებ ეს ყველა ამოვიღებ წავიღებთ ჩხეგის წავიღებთ თქვენ არ გითხიათ არა ახლა გეუნებით გავარკვევთ ანუ ჩემი ლეპტოპი მიგაქვს თქვენ ლეპტოპი მაქვს თქვენი ტელეფონსაც წავიღე ფესას კი და ფოტოები მაქვს პირადი ფოტოები მაშინ დაგიბრუნებთ არა არა ამას დაგიბრუნებთ დაგიბრუნებთ ბატონო რომ თქვენ თამშობები ჩემი ფოტოებს ნახავ ამოძიება ეგ არის გამოძიება დაგიხრებათ მე ისა რა ქვია? რას ქვია გამოძიებასთან არ ვენდობ მე გამოძიებას. ჩემს ტელეფონზე ლეპტოპი რატომ აწაილო? პირადი ფოტოები მაქვს. კი არის. ხო არსებობს. აგეცნა ადგილები და ამიტომ იმას რა რაღაც უკანონობას გავაკეთე. ხო არსებობს რაღაცა